გამარჯობათ, ამ ვიდეოში მე გასწავლით როგორ უნდა მოვატოვოთ მთვლელი browsershots.com-იდან. აქედან დაახლოებით ორი კაცი ეშევა თქვენ საიტზე, ეს კაცი არ იქნება, ეს იქნება ბოტები. ძალიან ცოტა კაცი შედის, მაგრამ მთვლელი მაინც ემატყობდება. და დაწერთ ოფიცის მთვლელი. აი და ამ რიცხვამდე ვერ აიყვანთ, მაგრამ თქვენ საიტზე შემოდით ორი კაცი მაინც, მაშინ ნამდვილად მოტყუდება მთვლელი. ეხლა დავიწყოთ. მე პირველ რიგში შევდივართ ამ საიტზე. ამ საიტზე აი აქ შევალთ. შემდეგ ვაძლევთ all. აი აქ, ანუ ყველა ბრაუზერში რომ მოტყუდეს, აქ კი წერთ sites. ესენინ ვაძლევთ submit. აქ შემდეგ დაგვიწერს დროს. როდესაც ეს გავა, აქ მწვანედ გამოაგდებთ. Extend, აქ ნაცრისფერი რო მთლიანად მწვანე გახდება, ამას დავაწვევით და თქვენი მთვლელი მოტყუდება. თუ ეს იყო ერთივე გაკვეთილი, ამით დამთავრებულია. თუ რამე კითხვა გაქვთ, შევებრძანდით საიტზე და დატოვეთ კომენტარებში.